მოგესალმებით მეგობრებო, გამარჯობათ, გამარჯობათ. დღეს ვიმყოფებით ისევ და ისევ caseplanet.com-ზე. გაგი არის ჩვენი სტუმარი. ჯერ უნდა ხო, გამოგეცხადებინე? ხო, გაგი არის ჩვენი სტუმარი, მეგობრებო. მოკლედ დღეს 4200 ბალანსი გვაქვს. მინდა ამ საიტის შესახებ ორიოდე სიტყვით გითხრათ, რომ ჩემი პრომო კოდი გახლავთ LCCSGO დეპოზიტის დროს. შეგიძლიათ gift card-ითაც შეძინა, კარტითაც, კრიპტოთი, სკინებით დეპოზიტი, ყველანაირი სახით დეპოზიტი შეგიძლიათ. ეხლა განახებთ gift card-ით როგორ ხდება დეპოზიტი კონკრეტულად. შეგიძლიათ აქ აირჩიოთ, ან კონკრეტული თანხა ჩაწეროთ რა დეპოზიტი გსურთ, მაგალითად 200, მე მინდა მაგალითად აი 250 დოლარიანი gift card-ის ყიდვა. სიტყვაზე დავუშვათ, გადავდივართ buy gift card-ში, შემდეგ Kinguin-ზე გადაგვაგდებს, აქ შევიძენთ gift cards, mail-ზე ან იქვე მოგვივა კოდი. შემდეგ რამდენ დეპოზიტსაც ვაკეთებთ, აი სიტყვაზე 100 დოლარზე გვიწერს, რომ 12 უფასო кейსი დაგვემატება და ერთი ფრენზი кейსი 250 დოლარზე, 31 უფასო кейსი და სამი ფრენზი кейსი. ანუ кейსებსაც გვშუქნის, პლუს ზემოდან ბალანსს გვიმატებს და ასევე დეპოზიტი ვისაც არ გინდათ, შეგიძლიათ ყოველდღიურად გათამაშებები მიმდინარეობს, ასევე ყოველდღიური უფასო кейსები გახსნათ და ასე შემდეგ. ანუ კარგი საიტია მოკლედ, ჯერჯერობით რასაც ვუყურებ. ყოველ შემთხვევაში დიზაინი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ნუ ახალი საიტი არის, ახალი არის ბაზარზე და ვნახოთ, აი ხა აი გავტესტოთ როგორ იქნება და რა იქნება. აი ხა 250 დოლარიანი gift კოდი ვიყიდე სიტყვაზე, აი ამ კოდს ესე გავააქტიურებ. 275 დოლარი დამიჯდა ბალანსი, რევარდებში გადავალ, შემდგომ აქ ყოველდღიურად შეგიძლიათ giveaway-ში მიიღოთ მონაწილეობა, უფასო პრიზები აიღოთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ეს არის ჩვენი უფასო кейსები და შეგვიძლია გავხსნათ. გაგი, პირი გამიშრა. 10 кейსი გვაქვს. ეხლა ნუ ამებს მერეც გავხსნით, აი შეხედეთ. ხედავ გაგი? აი მაგალითად unbox case, ესეთი кейსი გვაქვს. აქ ერთ 5 დოლარს მაინც დავაგდებ. კარგი ხო? გაგი, აქ ხარ? გახსნები შეჩემა кейსები რა. 4500 დოლარი გვაქვს. კაი, case battle მინდა პირველ რიგში. ესეთი case battle მინდა გავაკეთო. სამ ბეთლს. აუ მევასება ეს ბეთლები, აი ეს ელიტარული кейსები მინდა, აი 700 დოლარის და crazy mode არ მინდა, მინდა რომ მოვუგო. გავუშვი ეგრევე გავუშვი, მიგებ, რა დევს ეს? მიდი! გეხვეწები, გამატანილი ერთი 2000 დოლარზე ზეითაც არ ვიტყვივარს, გთხოვ. ანუ არა, ვუგებ. აი ერთი M9 გაგია? ანუ გასაგები არა. ნუ კაროჩე ბოტმა გთხოვ. კაი. რამე საინტერესო თუ დევს ეგ არის. აი ეს გლოვები შეიძლება ქვევით რო იყო ფრენი. მაგრამ გხმარობს არა? რა სიტყვი გაგა? ბიჭო, მაგრა თქო ვერ გეტყვი. აი უსწრებ და. აი ზარია სტუდიაში. აა. ბიჭო, ზარია სტუდიაში თან მითხარი რა ხდება, მითხარი. ნუ თანაბრად მიდიხართ რა თითქმის 100 დოლარით გიგებს. ხო შესწამე მოთას. მოვუგებ კაცო, მოვუგე ეს, აჰა. მარტივად. რა პრობლემაა ძმო ვაზგა? ვაიმე! შენ გენაცვალე მე. აი, კაი ტელეფონის ზარი იყო. ვინ მირეკავდა თან გადაღების დროს? გენაცვალე. კაი ხელი გაქვს, დაგიკავშირდებით მერე. კაი, ეს გავყიდეთ ახლა. გაყიდე ეს ყველაფერი, ყველაფერი. ფეიდის кейსში ხო არ შევიდეთ, ხო არ დავატრიალოთ ერთი ორი თუ ნე არ ბიჭო, ერთი რა დაატრიალე, იცი, ზევით აწიე ეგ кейსი მე მგონი არც გინახავს. რომელი? სულ ზევით აწიე, სულ ზევით, სულ დასაწყისში აწიე. აი ეგენი, ქვევით ნახე, 40-იანი, აი ეგ. ეს ვინ არის? ო აი ეს და ხალხო, ამ ვიდეოში რასაც მოგვეწონება, რასაც დავაგდებთ, ყველაფერს გავიტან. მე არ მაქვს არანაირი პრობლემა. ეს ხელსათმარები მოგწონს? აი ეგ ხო, მაგრამ ბიჭო ვერ დააგდებ, ნუ ძალიან რთულია. პროცენტი რამდენი აქვს? 0 და 0.4. ო, გაგი, აქ ყარაულის თოფი უნდა გაგივარდეს, ძმა. ო და შეხედე ორ გლოვებს შორის დააყენე. ხალხო, ეხლა რო გაგვივარდეს ჩვენ გაგი მოკვდება, რო იცოდეთ. სულით მოკვდება. კაი, გააჯვი გაგი. ამდენ ამას ძალიან ბევრი უნდა გაგი, მე მინდა ეხა რამე ძვირად ღირებულის გატანა და დრაგოლორი იყოს. დააგდოს ოღონდ და მოდი აგერ, ოთხი ცალი გავუშვათ. მოდი ეგ გაიტანე. გთხოვ, ეგ გაიტანე კიდევ ეგ და ფეიდი დამიგდე, გთხოვ M4. კარგია ეს ბიჭო. აი გლოვები თუ არის FT, გაიტანე აი ეგ FT, რატო არა? რომ აქ? ორი გქონდეს. არ მინდა. აი M4 ფეიდი დააგდოს და გავიტანე. ქონდეს. M4 ხო, M4 გასატანია უეჭველი. კაი, მე შინია ეხლა. უნდა გავიტანო. კაი, რა გავაკეთოთ ეხლა? მოდი 100 დოლარიანი. აი გახსენე მეორე, არა, მეორე თეთრები რო იყო, თეთრები. რომელი იყო, აბა მაიცადე? პრინტ სტრიმები რო დევს და რაღაცები, აი ეგ. მან შეიძლება არ დევს, რავი, არაფერი ისეთი, რომ აი გამიხარდა. რატო პრინტ სტრიმს გაიტან, არ გინდა? რა თმინდა პრინტ სტრიმი, ანუ ოხ. კარგი. არა, მე ფეიდის კაცი ვარ გაგი რა. იზვინი რა. კიდე ბეთლს აკეთებ შენ. კი, ფეიდს ჩავდებ აგერ სამ ცალს. აქ მერე crazy modes გავუშვებ. იასნია რომ ბოტმა მინდა რომ ხახაში მომცეს, უყურე ხა. კარგი, უყურე ეხა M4 ფეითს დააგდებს ბოტი და მე გავიტან. უყურე? არა, ჯერ ეს ყლე ქეისებია. რა რატო ამატებ შენ ჩემ ყლე ქეისს? პროსტა რა. აუ ბიჭო რა კაი გრაფიკია, აი ესე რა, როდის გაიღვიძე შენ? აი ხა გეტყვი. ვახ. მე 10-ზე. კარგი, რა ვქნათ? ნახე რა გააკეთა ვაი, რა გინდა შენ? Crazy mode მაქვს! Crazy mode გაქვს, რა ყლე ხარ? აუ, გავაფრენ. იმენა მოვიგე ბიჭო! არ ჩამირთავს crazy! გაიტანე M4. გავიტან აბა რას ვიზამ. მაინც რატო ვერ ჩავერთ მეორე წამი crazy. ბოლო არა აქვს მნიშვნელობა ვინამდე დააგდებსო. ბოლო კეისს აქვს მნიშვნელობაო გაგი. მერე ბოლო კეისში აი იმენა ბოლო კეისი? ხო, კაი, ფეიდი გავიტანოთ, მოდი. გამოვიტანე? გამოვიდა. ალბათ. ხალხო, ეს რო იცოდეთ მილიონერი მელეხი, რა მელეხი, მელეხი ვინ არის გაგი? კაი, M4 ფეიდი გავიტანეთ კიდე რა გავიტანოთ? და გალში გავყიდოთ? ვეჩალიჩოთ სხვა რაღაცა? გალში გააჯმევინე კაც. კაი, კიდე რა გავიტანოთ? M4 სად წავიდა ჯერ? რატო გაქვს რა ისე M4 რეზი უცნაურად? რა? აღარ გაქვს არაფერი. არა, კაცო, იმაში არის, მუშავდება ეხა არ მითხრა რომ გავყიდე გაგიკთ ხო, სან და არ დაველოდე. ნუ ეგრე გამოვიდა, მე ეგრე ვფიქრობ. პენდინგო, იდიოტო. აა, პენდინგზე, კაი. გაგი და გაგა. ფაქტორენი უა? რა თქმა უნდა. უა. ხალხო, CS:GO კი არა, CS:GO სკინები ვისაც გინდათ, ხო? Case Planet-ზე გამოიყენეთ ჩემი პრომოკოდი LCCSGO დეპოზიტის დროს. ეხა ფეიდი გავიტანეთ უკვე ერთი $1000 თუ რაღაც ხო გვისყლე ეზე მკიდია რა. კაი, ეხა რა გავიტანოთ კიდე გაგი? რა გავხსნათ, რა გვაკლია? რა მე ტრინწრიმსაც გავიტანდი M4. დანა მინდა მე რამე. ო, აი ეს დანა თუ გინდა მაშინ. არა, უყურე ეს წითელი დამიგდოს, ჯერ მოიცადე, ოხ ჩემი, ეს პროფიტია ძმა. ამო კარგად იყავი. აბა რა გაგი? ჩამოდი ქვევით, ლოტუსში შედი. მან რა დანებია? ვაი, რა კაი არის ეს. რამდენი პროცენტი აქვს შენს? 18. შეგვიძლია ერთი სამი გახსნა გავუკეთოთ რა. ცოტა გაგიჭირ. არა, პროფიტში გაგვიყვანა ერთი. აი აქ ჩავიჩვით. ერთის და ამის მერე ერთის გავხსნათ. ბიჭო, იმ კრისტალებით პირდაპირ სკინს ყიდულობ? შეგიძლია, მე მგონი, ნახავ. ნახე აბა ერთი, იქნებ პირდაპირ სკინი დავითრიოთ. 185 000 კრისტალი გვაქვს და ბიჭო, ყუთი შეგვიძლია გავხსნათ გაგი. ნახე? არა, ძალიან ხუი ყუთია ეს. კრისტალებითაც შეგიძლიათ ხალხო რო ხსნით ხო დააგროვოთ. აი ეს არა, ცუდი სკინებია ნახე. ანუ ითემ რესტარტდება. ინსტაგრამის გამომწერების აბუსტვა შეგიძლია? კრისტალებით, კი, claim your rewards. გაგი, ეს ყუთები ხო არ გავხსნათ, ეხლა დაგვიგდოს რამე ბაბუ. რა უნდა დაგიგდოს შენ ჩემო, რას გაპატიებს? ოპ. კაი. გაგა. ეგ არის შეჩემა ღარიბებისთვის, ჩვენ გავხსნით ზვირიანები. ხო რომ მაქვს game is decline team. 2-2-ზე რო ვეფაითო? აი შეჩემა რა 2-2-ზე. რა ბიჭო, კეის პლანეტი ხალხო უძლიერესი პლუს ფეიდი. ხო. გაგი, ჩემი თიმი რომელია ეხლა ცოტა დავიბენი ბაბუ. მარცხენა ხო? ვახ. თიმში ხართ თუ სათითაოდ ხართ? 2-2-ზე. თუ სათითაოდ ვართ. არ მე მგონია რომ სათითაოდ ხართ. არა, რაღაც მე მგონია რომ ერთად ვართ. მოდი მაინც ისე ვქნათ რომ ერთად ვართ. ჩავიჭვით ამ ბეთლში მაგარიდან. იმენა მოვკუკეთ ძმა. მეც ეგრე მეგონა. მოიცადე გაგი? აი იმენა ხახას ჩაგვიდო ეხა. აი გლოვები რომ მეზიზღება, აი რა ყლეობა არის ეს ქვევით რო არის, გულის ამრევი. ფეიდის კეისი გავხსნათ? აა წავაკეთ შეჩემ. სირობა კეისი არის ეს. 2-2-ზე იყო უყურე. ხო. ფეიდი გავხსნათ? მიდი ფეიდი გახსენე, აბა კიდე რა შეიძლება. გთხოვ, გთხოვ, გთხოვ. შენი დედას შევეცი. ოპ! ვაი. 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 გავიტანოთ? წეღან რო იმ წითელ იმაში იყავი, ეგ გაიტანე შენ ჩემო რამე დანა. ფლიპ ნაიფი ცვეთში. სად ვიყავი? და იმ M4-ს მოუხდება. აქ? აი მანდ მე მგონი. აქ მე რავი და ან კლასიკი გაიტანე, ან ეგ ბლადსპორტი გაიტანე, თესლობა არის ეგეც. დააგდებს რო? ნუ დაბალი პროცენტი არა აქვს ძალიან. ოპ, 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 მაინც კაია. ო მაგრამ მაინც მინუსში გავყავართ ბიჭო, პრო ჭანდარაა. დიხა, დიხა. ხო რა, ეს დანა დამიგდე და გატანა ძმა. ან kill confirm-ი მაინც დააგდოს. აი ბოლოში kill confirm. რათ მინდა, აი USP რათ მინდა ძმა, ანუ მე დიდ ფულებს ვეთამაშები, ანუ გაჯმევინე ამასაც, აი რათ მინდა. ფეიდი გავიტანე შეჩემა წეღან ვიდეოში. კაროჩე პოხუი. ვიდეოში? მორჩი ვიდეო? არა, ეხა დავაგდებ კიდე და გავიტანე. ოპ! აი ეგ შეიძლება უკვე. გამარჯობა. ჩემო თბილის ქალაქო! დაველოდოთ. გაგა? ხო. ხო არ დავიტოვოთ ეს ბალანსი შემდეგი ვიდეოსთვის? ესენი გავყიდოთ. რამდენი? 2000 დოლარი და ეხა მოვა, ხო მოვა? რა გავიტანეთ ესე იგი? ფეიდი გავიტანეთ და M4 გავიტანეთ ფეიდი კიდე, ხო? M4 ფეიდი და ბაიონეტი. ხო დავიტოვოთ და შემდეგ ვიდეოში ერთ დრაგონლორი მოუცხოთ. დრაგონლორი თუ არის პროსტა кейსებში საძებნელი იქნება, შენ რას ფიქრობ? დრაგონლორი არ არის. არა? ხალხო, შემოდით. ახალი საიტი არის, რო იცოდნენ. ხო, кейსებსაც ანახლებენ და რო შემოხვალთ, პრომოკოდი გამოიყენეთ LCCSGO აუცილებლად დეპოზიტის გარეშე შეგიძლიათ ჩაწეროთ და daily კეისები აიღოთ. ხო, არ დავხარჯავ ეხა ამ ჯემებს, არა. გთხოვ. შენ გაგი? ეს რა დავაგდე ძმა? კაი, ვეღარ ვხსნი. კარგი, ხო. მოდი, ეხა უკვე ტვინს ტყნავ. კაი, დაველოდოთ. გაგი, შენ სახელზე დაგვარზე 2000 დოლარს ვამგვარებ. რა ვშვები? ვამგვარებ. რა გინდა პროფიტი ძმა? ოპ. ანუ იდეალური кейსია, შენ ძმობას ვიცავარ. სულ პროფიტში ვარ, შეხედე. აი ენამ მიყივლა. კაი, დავაპროფიტებ, არ ინერვიულო. აი. მე ის მევასება. ვაუს, რო იძახის გაგა. ვაუ. აი აქ დაგვენძრა უკვე. აჰა. ვიწევდა რა სადღაც რა. მოხვალ. ო გაგა! ეს რანაირი ბოტი გიგზავნის შენ? ღორუკელაა. ხალხო, მოკლედ, გამოიწერეთ ჩემი არხი, დაალაიქეთ ვიდეო აღწერაში ან კომენტარებში იქნება აპილ Case Planet-ზე ჩემ რეფერალურ ლინკი, გამოიყენეთ და წარმატებებს გისურვებთ ყველას შემდეგ ვიდეომდე. Peace.